მოგეთ ეს არის სრული საიტის აწყობა, გაკვეთილი ნომერი 5 და ამ ვიდეოში ჩვენ დავასრულებთ ინტერაქტიული მენიუს აწყობას. პირველ რიგში უბრალოდ გვინდა რომ აი ეს ანიმაცია შევცვალო, რადგან ამ სურათის კუთხე არ არის სურათის ცენტრში, რის გამოც ეს ბრუნი არც ისე კარგად არ გამოიყურება. ამიტომ პირველ რიგში სურათს შევცვლე. Canvas size გჭირდება, canvas size. Ჯობესია კვადრატი იყოს. ეცდები რომ ქვედა კვადრატში მოიქცეს ეს სურათი, რადგან როდესაც ამ სურათის ანიმაციას გავაკეთებ წრიულ მოძრაობას, ცენტრიდან დატრიალდეს, რაც უფრო უკეთეს სფეროსებრ მოძრაობას მოქცევს. შევინახა. რა თქმა უნდა, ეხა ეს აირევა. მაგრამ არ აუშავს, გავასწორებთ ამას. მოვძებნოთ ეს ტაგი, სადაც გვაქვს. ქაღალდი მოგოციგანე, იმიტომ რომ სურათი თითქმის ორმაგი ზომისაა ეხა. როგორც ხედავთ, ეს მოძრაობა ბევრად უკეთ ისეთ გამოიყურება. ახლა უბრალოდ უნდა დავარეგულიროთ პოზიცია. როგორც ხედავთ, უკვე დარეგულირებულია. და რა გავაკეთეთ? პირველ რიგში, რადგან ზომა გავაორმაგეთ სიმაღლეში და სიგანეში, უნდა გავგვეორმაგებინა ის მანძილიც, რა მანძილითაც გადავიტანეთ ეს სურათი მარცხნივ და მაღლა. მარცხნივ ქონდა დაახლოებით 200 პიქსელით გადატანილი და რადგან სურათი ზომა გაივიზარდა ორჯერ, ეხლა გადავიტანოთ 400-ით, მაგრამ რადგან პატარეთ კიდევ ჩანდა 5 პიქსელი მოუმატერო, ეგეც დამალულიყო. ხოლო რადგან ამ როტეიშენის დროს სურათი ტრიალებს ცენტრზე, ცენტრი არის მისი ღერძი და მის გარშემო ტრიალებს, წინა სურათს პირველად არ რეალისტური მოძრაობა ჰქონდა, ხოლო ამ სურათს, რაც ეხლა შევცვალოთ, უფრო რეალისტურია. ეხლა ვგანახებთ რას გულისხმობ. ამას გავხსნით ფოტოშოპში. მაგალითად, როდესაც ამის ტრიალა მინდა, აი მაგალითად, CSS ხა ტრიალებს ესე. და ბევრად უკეთესად უკეთესი მოძრაობა ეს. ვიდრე აქამდე რაც იყო. აქამდე ჩვენ აქამდე ტრიალებდა ესე, რომელიც ბევრად არარეალისტურია, წრის მსგავსი მოძრაობა არა. და ამიტომ მოგვიწია აქეთ გადმოტანა სურათისიც ანიმაციის დროს. ამიტომ ეს ყველაფერს გავასწორებს ესეთი სურათი. და უკვე შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგზე. ეს მზად არის. ესეც წინაზე გავასწორეთ. და ახლა მოდი დანარჩენებს მივხედოთ. შემდეგ მოდის responsive design-ი. ან უბრალოდ web design-ის სურათი. როგორც ეს ჩავანაცვლეთ, იგივენაირად უნდა ჩავანაცვლეთ ეს სურათიც. ანუ ვიდეო ვიპოვოთ. ან ჩავსვათ. web. შეგვიძლია ეს დავაკოპიროთ. web design-ის სურათი არ გვაქვს, ამიტომ რამე PNG-ს მოძებნე. web PNG. ან შეგვიძლია ამის სახელი დავაკოპიროთ. ჩავსოთ აი აქ.
რა თქმა უნდა, მონიშნული ტაგი სახელოვნა შევცვალოთ ვებით. Და სურათს არ ვანაცვლებთ. Web design-ზე უბრალოდ ზუმის ანიმაციას დავუმატებ როგორც კომპიუტერზე. This და ახლა ის მოგიერ hover-ის დროს სიგანეს გავზდე. The transition-ი, რადგან წინაზე background-ი ქონდა, background-ი, ამიტომ ამასაც შევცვლი სიგანეთ. ვნახოთ როგორ გამოვიდა. ამიტომ ამ შემთხვევაში ჯობია CSS-ით არ მეუთითოთ სურათი და სურათი ჩავსოთ პირდაპირ HTML-ში. ეს ახლა უნდა გასწორდეს. და სურათზე hover გჭირდება. Mouse-ს გადატარება მაგით არ მუშაობდა, რომ web დივიზიაზე ცდილობდა ამ hover-ის შეცვლას, ანუ სიგანის გაზდას, მაგრამ ჩვენ სიგანე გვაქვს მითებული ამ შემთხვევაში სურათზე. ამიტომ სურათზე უნდა გავაკეთოთ hover-ის. მაგრამ მარტო სიგანე იზრდება, ანუ სიმაღლეს გავზარდოთ. შეგვიძლია სიმაღლე წავუშალოთ, აქედანაც და აქედანაც, ავტომატურად უნდა რეგულირდეს წესით. რაც ბევრად უკეთეს მოძრაობას გვაძლევს. Ევადან გადავიდეთ შემდეგზე. რომელიც არის ფოტოშოპი. აქაც უბრალოდ შავ-თეთრია და ფერადი, ანუ შეგვიძლია ჩავანაცვლოთ სურათი CSS-ით. უკვე ამ შემთხვევაში ვიდეოს კოდებს კარგად გამოვიყენებთ. Первый скрипт фото 1. Холо мэор из фото 2. Наход. Ано 800 радган амис адгндебареоба 800 пиксели марцхндан 1000-მდე გავზარდე, ალბათ უფრო მარჯვნივ რო გამოიტანა. საკმარისი არ არის, კიდევ გადმოვიტანოთ. 200 100 საკმარისი, უბრალოდ ზომაში თუნდა გავზარდეთ ხა. სურათის ზომასთან ერთად ფონის ზომაც უნდა გაიზარდეს. ეს მუშაობს უკვე. სურათი მეორდება. ამისთვის უნდა მიუთითოთ background repeat და no repeat. ევადანო და მოს გადატარება სფერში ძანს, რადგან ავტომატურად ანაცვლებს ფოტო 1 hover-ის შემდეგ ფოტო 2-ით, რომელიც უკვე ფერადი ფოტო გვაქვს. დანარჩენ კარგად არის, როგორც ხედავთ. შემდეგ რეგისტრაციის ფორმას მაგაც იგივე გავაკეთოთ.
იბედა. შემდეგ მოგვიდის 3D მოდელირება. ამ შემთხვევაში უკვე სხვა რაღაც მაქვს მოფიქრებული 3D მოდელირებაზე. გვაქვს ანიმაციური გიფი, ასევე ფონი ამისთვის და ფონი რომელიც არცერთს არ შეიცავს. ანუ რას ფიქრობ, რის გაკეთებას ფიქრობ? თავიდან ჩავსვათ აი ამ სურათს სულ თავიდან ფონზე. შემდეგ ზემოდან დავასვათ აი ამ სურათს, რომელზეც უბრალოდ ზედა აქვს იგივე ლოგო გამოსახული, მაგრამ ანიმირებული არ არის, რა თქმა უნდა. და როდესაც მაუსს გადავატარებთ აი ამ სურათს, ეს სურათი გაქრება 3D1 გაქრება, მაგრამ მის უკან 3D ბეკგრაუნდი დარჩება და ასევე გაჩნდება 3D გიფი, რომელიც აქამდე დამალული იყო და ეს უკვე იმოძრავებს. ანიმაციასავით იქნება. წრიულად რეალებს, მაგრამ რადგან გამჭირვალია ფონი ჩანს. შეიძლება სახსენად ცოტა რთულია, ამიტომ გავაკეთებთ და მიხვდებით რას წვაკეთებთ. პირველ რიგში დივიზია შევქმნათ ამისთვისაც. სამი დრო. მაგრამ ტიმი დავარქოთ. ან უბრალოდ დავაკოპიროთ წინა ფორმა. აქ ჩავსვათ. იბედან ახლა ჩანს. კიდევ მარცხნივ გადავიტანოთ. ბატონო. ახლა ეს უნდა ჩავანაცვლოთ. უბრალოდ თავიდან უნდა დავიწყოთ აი ამ სურათით, რომელიც არის 3D, რომელიც არის 3D1. და ჰოვერის შემდეგ უნდა ჩავანაცვლოთ ეს სურათი. სამიდე ბეკგრაუნდით. რადგან ჰოვერის შემდეგ უნდა გამოჩნდეს ანიმაციური გიფიც, რომელიც ამის ზედ იქნება დამაგრებული. შემოვიტანოთ ეს ანიმაციური გიფი. შემდეგ ანიმ 3D გიფი. დაემატა ზომში და უპატაროთ. ეს კი ჩამოვიდოდა დაბლა. ზომაში კიდევ ცოტაც დავაპატაროთ.
საკმაოდ კარგია. ეხა გვჭირდება რომ მაუსის გადატარებისას ისევე როგორც ფონი ქრება ეს GIF ანიმაცია პირიქით გამოჩნდეს, ან თავიდან გამქრალი უნდა იყოს და მერე გამოჩნდეს. ეს რო გავაკეთოთ, შეგვიძლია opacity დაუწიოთ. Opacity არის გამჭვირვალობა. გამჭვირვალობას თუ დაუწიოთ 0-მდე, ეს სურათი სრულად გაქრება. ხოლო თუ 1-ს დაუბრუნებთ, ისევ გამოჩნდება. Და თუ ანიმაციის სიგრძეს 0.5 წამამდე დავაყენებთ, როგორც ფონის გადაცვლა, წესით კარგად უნდა გადავიდეს transition-ი. Цადოთ. Opacity მიუთითოთ. ასე შევშეს გაქრება. 0 უნდა მოვთით opacity-ში რო გაქრავს. ხოლო hover-ისას უკვე 1. ახლა დავამატოთ ანიმაცია. უშვით გადასვლა. სრულყოფილი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ არც ძალიან ცუდი არ არის. ფონზე არ უხსოვს სურათი, ამიტომ ზუმი დავამატოთ აქაც. აქაც და აქაც. რა თქმა უნდა, ადვილია, უბრალოდ ადგილმდებარეობის დაყენება გვჭირდება. ყველაფერი მზადა ლოგოს გარდა. ახლა ლოგოს ცოტა სხვა რაღაც მოგს ვფიქრებული, როგორც მაგალითად ამ ანიმაციაზე მოვიფიქრა. ლოგოზეც რაღაც ანიმაცია მოგს ვფიქრებული და იმედია გამოვა. ამიტომ მაქვს საცალკე ეს სერვისები, ეს ცალკე. და მოდი დავიწყოთ. ლოგოს და გეგო გვაქვს, ამიტომ მივუთითოთ სხვა სახელი. ახლა შემოვიტანოთ წარწერა. ლოგო 2. ბექგრაუნდი. ანუ დივიზია მეუთითეს სხვა სახელით და შემოვიტანეთ ლოგო 2, რომელიც უბრალოდ წარწერა უკანა გვერდითა. რეგიონალ დავარეგულირებთ ესეც. ცოტა ბლა ჩამოვიდანთ.
და ახლა უკვე უბრალოდ ზი ინდექსი უნდა გადავიტანოთ უკან, ხოლო ლოგოს ინდექსი წინა გადმოვიტანოთ. ახლა მის უკან ჩანს ესე, შეგვიძლია კიდე უკან შევწიოთ. ხოლო ჰოვერის შემდეგ მაუსი თუ გადავატარებთ, მარჯვნივ გამოვიდეს. ლოგოს თუ გადავატარებთ მაუსი, ამაზე რეაგირება არ მოხდება, ანუ კარგიც არის ეს გამოჩენილი რო არის ეს პატარათი, რადგან მასა თუ მივიტანთ მარტო ამ შემთხვევაში გამოვა. ნახოთ. ლოგოს თლიანი 4.5 კვადრატი აქვს დაკავებული, მაგრამ შეგვიძლია როგორც ამ სურათის შემთხვევაში გავაკეთოთ, თვითონ სურათი შევცვალოთ და გამჭვირვალობა მოვუმატეთ განზე. ნახოთ თუ გამო კანონ საიზი გავუსრდოთ სიგანე. ეს საკმარისი უნდა იყოს. ნახოთ. სამაში უფრო მოგვიწევს გაზრდა ამას. აუგოთ ტრანზიშენი შეგვიძლია დავამატოთ. შედარებით უკეთესად დარეგულირდა და ამით უკვე მოურჩით თითქმის ყველა ანიმაციის გაკეთება. ანუ უკვე შეგვიძლია ფონის სურათი წავშალოთ, უბრალოდ ფერი დავტოვოთ. ნახოთ. ეხლა ჩვენ გვაქვს სლაიდერი, როგორც ჩაგდებული. ინსპექტით შეგვიძლია გადავამოწმოთ. გებატონ სლაიდერ gpg. ამიტომ შენახვისთვის ამას შევინახავ, ხოლო ამას შევცვლი, ხოლო ეს ფერი დარჩეს. ქებატონ, ეხლა შეგვიძლია თითოეული ჩავსვათ ატაკში, როგორც ეს ორია.
და შემდეგ უკვე ლინკები შეგვიძლია ჩავყაროთ და დაკლიკების დროს იმ ლინკებზე გადავიდეს. ან გვერდები რომელსაც შევქვით. ი ბატონო. აი როგორც აქვს, ისევე ატაგებში ჩავსვათ. მაგრამ ამ შემთხვევაში მარტო პირველი ლოგო ჩავსვათ. აი ეს ლინკად მეორე იყოს უბრალოდ წარწერა. და უცებ არ დაგოვიწეს ატაგის დახურება. როგორცაც მაუსი თითად იქცევა, როცა ამებს ვატარებთ, ამ დაკლიკება შეგვიძლია. და შემდეგ ამ hashtag-ის მაგიერ, ანუ დიზის მაგიერ, რაც არ უნდა ჩავწეროთ, ლინკი იქნება თუ ჩვენი HTML გვერდი. იმასა გადავა. როგორც შეატყეთ ზოგადად მსგავსი ფუნქციონირებას მინიჭება შესაძლებელია HTML CSS-ისთვის, მაგრამ ბევრად რთულია ვიდრე მაგალითისთვის JavaScript-ი, რომელიც ამ ფუნქციონირების მინიჭებისთვისაა შექმნილი. ამიტომ თავს აღარ შევიწუხებ და HTML CSS-ით აღარ გავაკეთებ ამ ყველაფერს, რადგან არაპრაქტიკულია. მაგრამ ეს კარგი ვარჯიშია, ასე ვთქვათ, HTML და CSS-ის დასწავლებლად. ამიტომ თუ არ გეზარებათ, შეგიძლიათ ეს ყველაფერი თქვენიდაც გააკეთოთ საკუთარი სურათებით და საკუთარი დიზაინით. და უკვე რომ მორჩებით, გამჯდარი გექნებათ HTML და CSS-ის ფუნქციონირებანი. შემდეგ ვიდეო კურსში ალბათ უკვე ავხსნი. ჩამოსაშტარ მენიუს და ყველა გვერდს ავაწყობ. ხოლო რის შემდეგაც, უკვე იმის შემდეგ აკეთილში ალბათ შევძლებთ და ავტორშტაბთ უკვე ამის ყველაფერს ჰოსტინგზე. მაგრამ იქამდე აუცილებლად გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო თუ მოგიწონოთ და მომავალ შეხვედრამდე მადლობა ყურადღებისთვის.